2 ოქტომბერს ჩვენ მოვიგეთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. პირველივე ტურში მოვიგეთ მერის არჩევნები 64-დან 54 მუნიციპალიტეტში. მეორე ტურში გავიდა ყველა ჩვენი კანდიდატი. საკრებულოებში მივიღეთ მანდატების 2/3. ჩვენ მოვიგეთ რადიკალური ოპოზიციის მიერ გამოცხადებული, ეგრეთ წოდებული რეფერენდუმიც. ნაცების ბოროტმოქმედი ლიდერი ციხეშია და დამსახურებულ სასჯელს იხდის. ეს გამარჯვება 30 ოქტომბერს ბოლომდე ამისაყვანი. მოდი არჩევნებზე და დაამთავრე ნაცები, დაამთავრე ბოროტება, დაამთავრე სიცრუე, დაამთავრე სიბნელე, დაამთავრე კრიმინალი. შენი ხმა გადამწყვეტია. გამარჯვება მივიყვანოთ ბოლომდე.